გამარჯობა მეგობრებო, მოდი დავარანკინგოთ გრძელი კაბები, სარაფნები, გამოსასვლელი კაბები, მოკლედ ძალიან მიყვარს ეგეთი რაღაცები, აბა გოგოებო, თქვენ იცით, დამილაიქეთ და წავიდა. აბა მოდით ავარჩიოთ გემრიელი, ლამაზი, გამოსასვლელი, უსუპერესი კაბები. არ მომწონს, იმედია თქვენც მეათეზე. აბა ძალიან პრინცესულია, ძალიან მაგარია, ძალიან. შემდეგ ვნახოთ. აუ, ესეც ძალიან კარგი გამოსასვლელი ვარიანტია, მესამეზე იყოს. შემდეგ. არა უშავს მეექვსეზე, თუმცა სადა თეთრი კაბები არ მიყვარს. ესეც მე მგონი უკვე ძალიან წინა საუკუნის კაბაა, მეცხრეზე იყოს. კარგია, კარგად გამოიყურება მეოთხეზე. პირველზე რას დავაყენებ, ნეტა გამოვიდეს. კარგია, ძალიან კარგია, ფერიც ძალიან მომწონს, პირველზე იყოს. კაი, იმიტომ რომ სულ პირველი ადგილი მრჩება უპატრონოდ. ამჯერად ასე არ იქნება ეს იყოს მეხუთეზე, მომწონს. მეშვიდე და მერვეღა დამრჩა, ამჯერად რატო არ ვიცი, არა და ესეც ძალიან კარგია და რა ვქნა ეხლა. აზზე არა ვარ და მერვეზე იქნება. ესეთი ძალიან ჩახსნილი და ძალიან ამოჭრილი კაბები მე არ მიყვარს პირადად, ამიტომ მართლა ან მერვეზე, ან მეცხრეზე დავაყენებდი და ეგრეც გამოგვივიდა ბევრი ლაიქები და კომენტარები, აბა შენ იცი დროებით.